მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ ფიზიკი და დღეს მინდა გელაპარაკოთ თუ როგორ დავაყენოთ Minecraft-ში ჩვენი სკინი. კი ვიცი რომ ბევრმა იცით თუ როგორ დავაყენოთ, მაგრამ ზოგი ისე აყენებს, რომ თქვენ ცვლით Steve-ის სკინს და Steve-ის მაგივრად ხედავთ სხვა სკინს და თქვენ ვერ ხედავენ თქვენი სკინით. ასე რომ ჯობია ეხა ისე გააკეთოთ როგორც მე. ესე იგი, თუ გაქვთ აი ასეთივე ლაუნჩერი როგორც მე მიყენია, ძალიან ადვილად კეთდება ყველაფერი. მოდით ახლა შევიდეთ სწრაფად ინტერნეტში. ან შეგვიძლია გავაკეთოთ ეს აი ამ ღილაკის მიხედვით. უსანავით სკინი წერია. არ ვიცი თქვენ შეიძლება ინგლისურად გქონდეთ ან რუსულად ან რავი, რომელი ენაზეც გექნებათ, დააჭერთ აი ამას და მე შემოგიერთდებით, როდესაც უკვე ჩაერთვება. აი როგორც ხედავთ ჩვენ ვაგრძელებთ ეს აი აქ შემოგაგდებთ. მე უკვე აქ დარეგისტრირებული ვარ, მაგრამ მინდა განახოთ თუ როგორ დავრეგისტრირდეთ და შემდეგ როგორ ჩავაგდოთ ჩვენი ტექსტურ პაკეტი ჩვენი სკინი. კაი, შევდივართ რეგისტრაციას. აქ შეყვავს რომელი ლოგინითაც გვინდათ, მაგალითად აი ავიღოთ ფიზიკ ავიღოთ, მერე ემაილი რომელიც გინდათ, მაგალითად რავი რაღაცა რაღაცა ესეთი შეყავთ, რაიმე რავი, აქ რაიმე პაროლი რომელიც გინდათ, და მერე აჭერთ რომ თქვენ არ ახართ რობოტი, ეს ახლა ცოტათი მიჭედავს, აქ აჭერთ ეს აუცილებლად უნდა იყოს მონიშნული და აჭერთ რეგისტრაციას. ეს ლოგინი უკვე გამოყენებულია. მოკლედ ალბათ უკვე მიხვდით როგორც კეთდება ეს ყველაფერი. მოდით ახლა მე შევალ სწრაფად ჩემთან. აქ აი, როდესაც უკვე დავრეგისტრირდებით, ჩვენ გვექნება ასეთი რაღაცა. აქ ყურადღება საერთოდ არ მიაქციოთ, შეგიძლიათ ეს თქვენ ბალანსში შეიყვანოთ და რაღაცები რომ ფული ჩაირიცხოთ. მოკლედ, თუ არა გაქვთ სკინი, შეგიძლიათ კატალოგს დააჭიროთ და აქ ამოგიგდებთ ან სკინებს, ანუ არის ჩვეულებრივი სკინები, აქ შეგიძლიათ აერჩიოთ თქვენთვის რომელიმე, არის HD სკინები. აი ესეთები, მაგრამ ჯერ თქვენ ვერ დააყენებთ, რადგან უნდა გქონდეთ ფული ჩარიცხული ლაუნჩერზე რომ დაიყენოთ. და ასევე აქ არის მოკლედ უკან რაც დაგჭირდებთ, ეს არის ესეც ფული ღირს, ამასაც ვერ დააყენებთ. თუ ფული გაქვთ ჩარიცხული, შეგიძლიათ უბრალოდ დააჭიროთ და დააყენოთ. თუ აქ კატალოგში არ მოგეწონათ რაც არის, შეგიძლიათ დააჭიროთ ზაგრუზის სკინ და აი აქედან უკვე თქვენ გადმოიწეროთ რაიმე საიტიდან თქვენი სკინი და დააყენოთ ეს სკინი. მე მაგალითად ეს მიყენია ახლა და აი ესეთი სკინი მაქვს. კაი, ახლა მოდით რა ვქნათ. ამას შეგიძლიათ უკვე თავი დაანებოთ, ეს დაყენდა ყველაფერი. ახლა რაც შეეხება ამას. აქ როდესაც შედიხართ, აქ აუცილებლად უნდა დააჭიროთ აკაუნტი. აკაუნტს რო დააჭერთ, მერე აქ ამოგიგდეთ აი ესეთ რაღაცას, ან თუ არ ამოგიგდოთ, ასე დააჭირეთ ამას და მერე შეგიძლიათ დააჭიროთ აი მაგალითად მოდით ახლა ამას წავშლი და დაბავით საჭერთ. მერე აქ შეყავთ თქვენი ემაილი, რითაც დარეგისტრირეთ. აი ესე. და შემდეგ აქ შეყავთ უკვე პაროლი. მერე აჭერთ სახრანიც აკაუნტს და აი თქვენი აკაუნტიც. აი აქ ხედავთ. მაგრამ თუ შეხვალთ აი მაგალითად აი ეს ვერსია გინდათ, ხო? და შეხვალთ. სკინი არ დაგიყენდებათ. თქვენ აუცილებლად უნდა მოძებნოთ აი ასეთივე, აი სადაც წ ეწერება, აი ესეთი ნიშნიანი. აი როგორც არის, აი მაგალითად მოდით გავტესტოთ, უკვე დაყენებული მაქვს Wardrobe Define 1.8 არა, მოდით 1.7.10 და აჭერთ შესვლას. თუ მოვახერხე შევალკიდეთ ერთ სერვერზე და დაგიმტკიცებთ, რომ ჩემი სკინი იმუშავებს, მოდით დაველოდოთ. რა ქენი რა შვება ახლა ეს. აი შედის.
კაით, მე დაგიბრუნდებით, როდესაც უკვე ჩაერთვება. აი, მოკლედ ჩამეტვირთა და შეგვიძლიათ შევიდეთ სოლო თამაშში და შევქნათ ჩვენი ახალი ქვეყანა. მე უკვე მე შექმნილი, მაგ არაფერი ისეთი არა მაქვს გაკეთებული, უბრალოდ რო ეხად რო არ დავკარგო შექმნაზე და ასე შემდეგ, შევალ აი ამ ქვეყანაში. როგორც ხედავთ, ჩვენ აი სკინი ჩვენიც დაყვენდა. რატო განახეთ სოლო თამაშზე? რავი, თუ გინდათ ახლა შევალ სწრაფად რაიმე სერვერზე, აი მოდით გავიდეთ. და ეს არ არის ხია, ეს მარტო იმიდან არის. ცუდია. აი მოდით კაით, აი აქ შევიდეთ ამ სერვერს. პაროლი არ მახსოვს. მოკლედ მე არ მახსოვს, მაგრამ სკინი დაგიყენებათ. მოდით ახლა მაშინ დავამთავრებ ამით. აი ხედავთ, სხვა მოთამაშეები ჩემთან არა ჩანს, როგორც ის ჩემი სკინი. აი აქედან გადახევთ, აი სტივია ჩვეულებრივი. და ამ თქვენ სკინს ყველა დაინახავს, როგორც მე უკვე ვთქვი. და შეგიძლიათ, რავი, ამით ვითამაშოთ. თქვენ სკინი გამოჩნდება ყველა ვარიანტში. კარგით, გმადლობთ ყურადღებისთვის, თქვენთან ერთად იყო ფიზიკი. ნახვამდის.